საინტერესო სტუმრებთან უნდა გავაგზავნოთ საუბარი ტრადიციები და თანამედროვეობა. შეიძლება ითქვას, რომ ეს მუდმივი ჭიდილია წარსულსა და აწმყოს შორის ტრადიციები ჩვენი ისტორიისა და კულტურის ანარეკლია, თუმცა დროსთან ერთად ზოგიერთი მათგანი იცვლება და თანამედროვე ცხოვრებაში სახეცვლილი ფორმით, მაგრამ მაინც აგრძელებს არსებობას. თუ რომელია ის ძველი ქართული ტრადიციები, რომლებიც დღემდე შემორჩა და რამდენად შესაძლებელია მათი ტრანსფორმირება ისე, რომ საკუთარი იდენტობა შევინარჩუნოთ, ამის შესახებ ჩვენს სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, რომლებიც ახლა სტუდიაში შემოგვიერთებიან: მსახიობი, პოეტი და სასცენო მეტყველების პედაგოგი ელდინო საღარძე და მწერალი, მსახიობი და ტელეწამყვანი ალექსანდრე ლორთქიფანიძე. მოგესალმებით. მშვიდობის, მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. სამარჯობა. არაჩვენებლად გამოიყურებით ქალბატონა ელდინო. ძალიან რთული ის არის, მე მგონი, თემა. რთული თემა ავირჩიეთ, დაგვინდოდა ამის ყურადღება. სულ სამაგიეო. ხო, ნუ კარგი, დავიწყოთ ტრადიციით. მე გადავიდი თანამედროვეობაზე, მაგრამ ნუ ესე მოკლე ექსკურსი რო გავაკეთოთ. თქვენთვის პირადად რა არის ტრადიცია? ხალხთან ელდინოსგან დავიწყოთ. მე დავიწყო? დიახ. აი რთულიო, მაგრამ ძალიან საჭირო თემა. კი ბატონო. ბოლოს და ბოლოს ალბათ უნდა დააფიქრდეთ ასეთ მნიშვნელოვან თემებზე. მე იმით დავიწყებდი, რომ აი ჩვენს დროში, რომელსაც ღირებულებების რღვევის და დაცემის დრო ქვია, ყოველ შემთხვევაში მე ვუერთდები იმ ადამიანების ხმას, რომლებიც ასე აფასებენ ჩვენს დროს ღირებულებების დევალვაციის და რღვევის დრო. ამ დრომ მოიტანა სიტყვების გამოფიტვაც, დაცარიელება არსისაგან და შეკრჩა სიტყვების სუროგატები. ჩემთვის ერთ-ერთი ასეთი სიტყვა ტრადიციაც, რომელმაც ფესვთან, თავის ნამდვილ არსთან დაკარგა მნიშვნელობა. აი მაგალითს მოგიყვარ, თქვენთვის ცნობილია სიტყვა ნოსტალგია, რომელსაც ქვია სამშობლოს მონატრება, რომელიც ნიშნავს სამშობლოს მონატრებას და გაიგონებთ ასეთ სიტყვას, იცით რა, ის სიგარეტის წევას თავი გავანებე და ისეთი ნოსტალგია მაქვს სიგარეტზე. აი ამ გამოფიტვაზე ვლაპარაკობ და ამ დევალვაციაზე ვლაპარაკობ სიტყვების და მე მგონია, რომ ჩვენ ტრადიციას და წეს ჩვეულებას უკვე ვაიგივებთ ერთმანეთთან. და თუ მე მგონი მე საჭიროდ მეჩვენება, რომ განმარტოთ რა არის ერთი და რა არის მეორე და როგორ მკვიდრდება ტრადიცია. და როგორ და რამდენად საჭიროა შენახვა და გადასინჯვას ექვემდებარება თუ არა სიტყვა ტრადიცია. და წეს ჩვეულებასთანაც იგივე, განმარტოთ მოდით აი ეს სიტყვები და წესიდან. კი ბატონო. ჩვენი საუბრის დასაწყისში. კი ბატონო. ტრადიცია ნიშნავს თაობაზე, თაობიდან თაობას გადაცემულ ადამიანთა ურთიერთობებს, ან ადამიანის საზოგადოებასთან ურთიერთობებს, რომლებიც დაფუძნებულია მარადიულ ღირებულებას. აი ეს თუ გამოვაკელით ჩვენ ამ განმარტებას ტრადიციების მარადიულ ღირებულებაზე დაფუძნება, შეგრჩება ხელთ სუროგატ. თუ შეიძლება, ახლა მე ვიცი, რომ ძალიან შეზღუდულები ვარ დროით და რამდენად რო უფრო გასაგებად რომ ვილაპარაკო, მოდით რა ერთი ორ ანეკდოტს მოვყვეთ, იმიტომ რომ ყველაზე კარგად ანეკდოტები ამბობენ ზუსტად. იგავები და ანეკდოტები. პირველი ანეკდოტი. სასამართლო დარბაზში, რომელიც სავსეა მომჩივნებით და ზის მოსამართლე და რიგრიგობით დგებიან ეს მომჩივნები და ირჩევა საქმე უნდა დაადგინოს განჩინება მოსამართლემ. მოდის ერთი წვირი მომჩივანი და მოპასუხე. დაიწყებს ერთი: ბატონო მოსამართლე, აი ჩვენი საქმე ასე იყო, ასე იყო, ასე იყო, მე ეს გავაკეთე, ეს თქვი, ეს ხომ ვარ მართალი? მართალი ხარ, მოსამართლე უნდა. ახლა მეორე იწყებს საუბარს: ბატონო მოსამართლე, აი ასე იყო, ასე იყო, ასე იყო, მე ასე მოვიქეცი, ხომ ვარ მართალი ხარ ეუბნება მოსამართლე და იქიდან რომელიღაც რიგში მდგომი ყვირის, კი მაგრამ როგორ შეიძლება ერთიც მართალი იყოს და მეორეც შენც მართალი ხარ ეუბნება მას. ეს ერთი. ახლა მეორე: ველურს კითხეს
შენი აზრით რა არის სიკეთე და რა არის ბოროტებაო? ველური პასუხობს. მე რომ ძროხას წავართმევ ვისმე, ეს სიკეთეა. მე თუ წამართმევენ, ეს ბოროტებაა. და მესამე და მოვამრგვალებ უკვე ამ თემას. ერთმა ძალიან საინტერესო და კეთილშობილმა ეკლესიის მსახურმა ვიამბო ეს ანეკდოტი. ერთი კაცი ხვდება მეორეს და ეკითხება, როგორ ხარო? აი კაცო, ხო არსებობსო ცხოვრებაში თეთრი ზოლი, შავი ზოლი. მე შავი ზოლი მაქვს ახლაო. კარგი, გაიარა რაღაც ხანმა და ისევ შეხვდა ეს ორი პიროვნება ერთმანეთს. ახლა როგორ ხარო და იცი რა, შავი ზოლი მაქვსო და კაცო, შენ შავი ზოლი ხო ამას წინათ ქონდა. იცი რა, ის თურმე თეთრი ზოლი იყო. გესმით, ახლა მოდით რა, გასართობად რომ არ მომიყოლია ეს ანეკდოტები, ხვდებით ალბათ. აი შეხედეთ, ყველას თავისი სიმართლე აქვს. ჩვენ ყველა ჩვენთაგანს აბსოლუტურად გვაქვს ჩვენ ჩვენი სიმართლე. და რა არის ეს სიმართლე? სამწუხაროდ დღესაც აი ველური რო ამბობს, რომ ძროხას თუ ჩემთვის სასარგებლოა ეს სიტუაცია, ის სიკეთეა, ის კარგია. თუ ჩემთვის არ არის ჩემი ინტერესებისათვის, თუნდაც პარტიული ინტერესებისათვის, ის ბოროტება. ზუსტად. ჩემოკარგებო აი ამ სიკეთით და აი ამ სიმართლით ვცხოვრობთ დღეს დაცემული ღირებულებების ეპოქაში. და იმიტომ არის, რომ თეთრი ზოლი რო გგონია, გუშინ აღმოჩნდება, რომ შავი ზოლია. ისიჩა შავი ზოლი, შავი. და მივდივარ უბსკრულისაკენ. რატომ ძვირფასებო? იმიტომ, რომ ადამიანი დაშორდა კანონზომიერებას. კანონზომიერებას, რომელიც ეს ალბათ ყველა საუკუნის მარადიულ ღირებულებებს. ყველა საუკუნეში აი ეს მარადიული ღირებულებები ქმნიდნენ ტრადიციებს, რომლის დარღვევა არაფრით არ შეიძლებოდა. დრო და დრო ამ ტრადიციებს აყვებოდა ხოლმე წესჩვეულებები, რომლებიც სწორედ იმ ველურის ლოგიკაზე იყო დაფუძნებული. და მერე ვიღებდით ბრძოლას ტრადიციებსა და წესჩვეულებებს შორის. აი წესჩვეულებები როგორიც იყო, ბაჟას რო აქვს ალუდა ქეთელაურში მარჯვენა მოჭერი ტერს და მერე უმხედრდებოდა მარადიული, რომ გიყვარდეს ადამიანი, თუნდაც შენი მტერი და რანაირი მტრები იყვნენ, მუცალი და ალუდა, ეს პოემის დასაწყისში ეხლა შენი იყოსო. სუდი ბაშკაცის ხელში არ ჩავარდეს ჩემი იარაღი, ახლა შენი იყოსო. შეიძლება რომ ტრად განიხილო. და მტერი რატო იყო, იცით? იმიტომ რომ იქაც ძროხის წართმებისა და მის ლოგიკა მუშაობდა. ტრადიციას არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ ხელი ახლოს ადამიანმა. ეს არის სიყვარულზე, ურთიერთგატანაზე, მარადიულ ღირებულებებზე დაფუძნებული. აი დროსთან ერთად არ შეიძლება რომ იცვლებოდეს. დრო ცვლის წარმავალ ღირებულებებს. შენ თუ მარადიული ღირებულება შეცვალე, უკვე ხდება ერისათვის ძალიან დიდი ტრაგედია. აი ჩვენი ეროვნული ტრაგედია დღეს, რომ ჩავრთავთ ტელევიზორს და გულ, აი ამის ბრალია, რომ ჩვენ დავივიწყეთ მარადიული ღირებულებები და ისევ დღესაც კი აი ამ ველურის ლოგიკით მუშაობთ იმდენად, რომ თუ კაპიტოლიუმში, შენს კაპიტოლიუმში შეცვიგდებიან, ისინი არიან დასაჭერები და მაგრამ თუ შენ საკანონმდებლო ხელში შენობაში ის არ უნდა დაიჭირო და ის პოლიტიკური პატიმრები არის. მარტო ჩვენი ქვეყანა კი არა, მთელი დედამიწა შევიდა აი ამ მარადიული ღირებულებების რღვევის ეპოქაში. მე დავამთავრე უკაცრავად, რომ წავარდე ეს ალექსანდრეს მოსაზრება ტრადიციებთან და თანამედროვეობასთან დაკავშირებით. ხალბატონ მაილდინომ თავისი აზრი ჩამოგვიყალიბა, ჩაშალა ესე ვთქვათ. ეხლა შენი აზრია საინტერესო. შენი აზრით შეუთავსებელია ტრადიციები და თანამედროვეობა?
Առավիտար չեմ թխոյաս շեղ ութավսաբելի արարիս, ձալիան սանիտարսը կուտխիտ շեղ ոկալբոտոնի էլդինո տրադիցի է բիս թեմս, դա թույթոն ամսետ գիս կոնոտացիաս, ռիթիցիս շեղ ձլեպը գանսխո� Բյուրիս աղկմաշի ես առարիս գազրեբուլի ամկոնոտացիից, ծորի դացրոմրով տրադիցիաս այսետի ուպրո պասեղուլով բեպս է որիենտիրեբուլի նիշնոլով ակուստա, ուտքատ խշիր չեմ տխեղաշի, ազուգադոյապա Ես չէ ուլեբեպց, ռոգործք է նաղնիշնետ, ռոմելսաց հաղացա կոնգրետ ուլի կոնտեկստի կոնդատ հավիս էպոքաշի։ Դա ռոմելից շե իկմնա, սխադասխա միզեզիտ, խո, ես իկմնե բոդա շե իձլեբա կոպիլի խո, թե միստ սոցիալուրի մոցխովիս։ Այս սոցիալուրի մոցխովիս տույս հատքմա ունդադած էսրիգիս շես անարջուն է բլատ նիշնոլովանի խոմագրամ, թու դղես կադող է դոտ հատպսն է բաստա։ Սոգադատ ախալի աղտքմիս գիրեբուլ է բեպս, խո ամիտոմաց արիս այսետի ձլիերի, դա ամիտոմաց արիս այսետի խանգրձլիվի միսի ձալա ուպլեմա ասեղտքատ։ Մե էրդի ռած մացությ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  Ձլեղա գավիղսենուց ձոյլի աղտք միտան, թումցաղա այս արի սաղթոց իգնիր ատքմանդը։ Այս ուստատ իմանշի սակմ է, պրոստորած սակմ է իսը արում, չու են կոնտեքս արույթվալիսցին էպտ խոլմ է, արում խոլո տրադիցի էպտան դա կավշեր էպտ, արում է բերուրամ էշի արույթվալիսցին էպ ասեղտքատ իրդապիր, զետապիր ուլատ իսեր ոգործ մոգոց է մայիս, դա արպիքրոպտ ռատոմ արսոամդ կիտխաս մագալի։ Կրիտիկուրի ազրոնև է։ Հո, հո, ռատքման ունդար, ռոդիս չէ իկմնա, ռատոմ չէ իկմնա, դղեսաց ադեկվատորի արիստուարը ամրաղացա ձեզ չողուլեպս գամուխենև, արիստուարը ես իս ռասաց էպուծնեպա, այդ չու են խշիրատ գեսմիս խոլմերով տրադիցիա, կարտուլի տրադիցիա արիս չու ենի թույթմ խոպադովա մանգարիտատ, կարտվելիս դա կարտուլիս դա սակարտվելոս ամքոյղնիս դու իտ խոպադոբա, խո, այս այուցիլ, այլ մերաց թավոշի մոմդիս այս արս էին ամագալիթատ, խո, այլ կարտուլի էինա սա իդենտիպիկացիոտ ու նիշնոլովանեսի իարաղի է, խո, Հելազեց լիերի սաշուալելադա, իդենտով բատուր աղաց էնը ձալիան նիշնոլովանի, խո, անու էնը դրատքման ունդա ունդա շեվին արջունում։ Մագրամ, շեի ձլեպարոմ կարտուլի թույթմ խոպադոբա դապուծնեբուլի իխոս մագալիթատ… Կելեխիս թու կելեխի աղար իկնեպա, անսխվա պորմիտ իկնեպա, դա ես իկնեպա առակլիսի շեսը ռելիգի ուրատ թուան աղացա, դուկատ շեսա ծերիան աղացա մոխսենի էպա սուլիս, խո, դավկ արգավ կարտոյլով աս, խո, անու, խո, ապսուրդի է, դուկատ, սորեր դա պիլտրեպա իս խոյլապերի, ռացարիս սխադա սխադրոյիս մոնագարի, ռացարիս իգիվեր ոգործ սուպրաց։ Այս սուպրը ձան սանիտերեսոր ամեարի, դա ձալիան սադավոդը սաճիր բորոտով, իմի տոմրոմ, իս սուպրիս տրադիցիացքի ռաց արսեբով դա սակարտոլոշի դա, չու են ջերկի դեվ ուղսով արի դրոյիդան շեմոր չենիլ ես թամադիս ես գուակս խո, չու են դավարքույթ խո, թամադա ամաստա ինստիտութի դա, մատ շորիս իրդապիր արկեոլո� արիս
მსგავსი, თქვა, მაგალითად, პლატონის ნადიმისა, როგორც პლატონმა აღწერა თავის ნადიმში, სადაც ადამიანები იკრიბებიან და სუფრა არის საშუალება იმისა, რომ კომუნიკაცია შედგეს, ისაუბრონ მათ შორის ინტელექტუალურ თემებზე, გაცვალონ აზრები, გაცვალონ ემოციები და ასე შემდეგ და დაიშალონ. სუფრა რეალურად მაშინდელი სოციალური ქსელია, ოღონდ იმ პირობით, რომ ერთმანეთს პირდაპირ უყურებენ და უზიარებენ, ესე თქვა. და არა რაღაცა. ფაუსი ჩვენ წელთაღრიცხვით. ხელს ატრიგზელოებს არამბობენ. რა თქმა უნდა, კი, კი. და მე აი მსმენია ისეთი კარგი თამადების გამსმენია, რომ სადღეგრძელოების ტრადიციული თამიმდევრობა, რასაც ბევრი იცავს ხოლმე, ეს შეურაცხყოფელია ნამდვილი თამადისთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება ამით იწება, ამით მთავრდება, რა თქმა, ეს არის ცოცხალი პროცესი, ცოცხალი ურთიერთობა, რომელიც იქვე უნდა დაიბადოს და იყოს ნამდვილი. მაგრამ ესაც დამახინჯდა, ხო? ჩვენ რა სუფრა დღეს უკვე გესმის აუცილებლად ღრეობა და ბოლო ჩხუბით უნდა დამთავრდეს და კი ბატონო, კი ბატონო, ხო, იმიტომ რომ ანუ ეს რეგულის სახეცვლილია დღეს თითქოს ეს ტრადიციები, რომელიც ოდითგანვე გვაქვს და რაღაცა ძველი დროიდან არის. აი ამას საუბრობდა ქალბატონი, რომ ისინო რგევასში ალბათ და დღევანდელობა ეს ტრაგედია საქართველოში მაგან მოიტანა, რომ აი ამ მარადიულ ღირებულებებზე დაფუძნებულ ტრადიციებს სახელს ვუნარჩუნებთ, მაგრამ არს სულიკ და ამ ცვლილებამ მოიტანა დღეს ასეთი საშინელი საქართველო, როგორიც დღეს გვაქვს. მოდი დავარქვათ თავისი სახელი ყველაფერს. აი უბედურება ზუსტად ის არის, რომ მე არა პერიქით სხვას აი სახელს რომ უნარჩუნებთ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მაგრამ არც იცლება. მე იმ არს შეცვლილი სახელშენარჩუნებული ტრადიციის დაცვას ვცდილობთ. ზუსტად. და ვიცავთ უკვე რაღაცა ქართულ ტრადიციას სუფრას, რომელიც არ არის ქართული ტრადიცია. და იმ სუფრას თქვათ, რომელიც არის ქართული ტრადიცია და შეიძლება თქვათ ჯამთაღწერელს კონდეს აღწერილი წყაროებში იძებნებოდეს და რომელიც სრულიად სხვა კომუნიკაციის წესებს გვთავაზობს. აღარ ვიხსენებთ, ასე ვთქვათ რა. ეს სუფრა ყველაზე ცნობილი მაგალითია, თუმცა ასეთი ბევრი შეიძლება იყოს ჩვენს გარშემო, რასაც ვეძახით ჩვენ ტრადიციას, მასზე ვამყარებთ იმეც, რომ ის შეგვინარჩუნებს საქართველოს და ქართველობას და სინამდვილეში ის სწორედ რყნის და აფუჭებს მთლიანად ერს. ერთს დავამატებდით, გვაქვს ჩვენ რაღაც დრო კიდე? კი, კი, რა თქმა უნდა. აი კულტურა პირდაპირ დაფუძნებულია ტრადიციაზე და რაც მიიღე ტრადიცია და რასაც დაუძახე ტრადიცია, იმას ეფუძნება სწორედ ხელოვნება, ლიტერატურა და მორჩა, ეს არის კულტურა, ხო? ერის კულტურა. და აი ეს ბაზისის გამოცლა მე ხელს უწყობს და იმის დაქვეითებასაც, ლიტერატურის დაქვეითებასაც, ხელოვნების და იდენტობა, ნამდვილი იდენტობა ერის, რომელიც მთლიანად გახსნილია ტრადიციასა და კულტურაში, უკვე იკარგება. ის იდენტობა იკარგება და თუ შეიძლება, აი თქვენ შეეხეთ ძველ აღთქმასა და ახალ აღთქმას და თუ გვაქვს დრო ერთი ორი სიამოვნებით მოგესწრებით და თან მინდა განვაცხადო, რომ არც ერთი სიტყვა არ იქნება მხოლოდ შემი მოსაზრება და ამ შემთხვევაში მე წარმოვადგენ ჩემს უსაყვარლეს ჯგუფს იბერიონს, რომელიც სწორედ აი ამ თემაზე რომ დავიწყეთ რამდენი წლის წინ, 7-8 წლის წინ მუშაობა და მხოლოდ ამ თემებზე მუშაობდით, რომ ნახეთ რომ სოციალურ ქსელში არის ჯგუფი. ბატონო, სოციალურ ქსელში არის ხოლმე, ხო, რომ რა გჭირს? არა, ჯგუფს გულის ბატონო. ჯგუფი არის ხოლმე, კი, შიგადაშიგ, მაგრამ იცით რა, იმდენად იმ ფაქტმა, რომ თქვენ ბრძანეთ სანდრო თუ რომელიღაც თქვენთაგანმა, რომ პირდაპირ ნიშნულობით ვგებულობთ, რაც წერია ძველ აღთქმაში და რაც წერია ახალ აღთქმაში. სულ სხვა რამეს ნიშნავს, ჩემო ძვირფასებო, მარჯვენაში გაგარტყამენ და მარცხენა მიუშვირე, რომ მაქვს ლოყა საერთო დაყარი. და როცა აი იქაც არსებობს ფესვების ენა. აი ის სწორედ იმ ენაზე გითხარით, სანამ ის სიტყვები არ სით იყო დაკურსული თვით აი ძველი და ასე ვთქვათ მარადიულობით ნასაზრდოები არ სით, ის
კოდით თუ წაიკითხავ დღეს, თორე ის ფესვის ენა დღეს გადაიქცა ტოტების ენად და ფოთლების ენად. და ჩვენ ამ ფოთლების ენაზე ვკითხულობთ, აი ამ ძველ აღთქმასაც და ახალ აღთქმასაც და ვერაფრით ვერ ჩავედით სიღრმემდე. მაპატიეთ, ჩემო ძვირფასებო, მაგრამ ისეთი მნიშვნელოვანი სიტყვებიც კი. ღმერთი მილიონჯერ ხმარობ დღეს, რას ვგულისხმობთ, განმარტავინმე. კანონზომიერება ხმარობთ ამ სიტყვას, განმარტავინმე, როგორ გვესმის ეს კანონზომიერება. და თუ ჩვენ გვინდა, რომ დავბრუნდეთ იმ აი იბერიული სივრცე, ალბათ მოგეხსენებათ ეს შუამდინარული ცივილიზაცია, რომელიც ფაქტობრივად, როგორც ამბობენ, სულ ქართველური ტომებით იყო დასახლებული და მოიცავდა პირენეის მწვერვალებიდან ინდოეთის ოკეანემდე სივრცეს, როგორ მიაღწია ისეთ მაღალ ძლიერებას, საიდანაც წარმოიშვა კაცობრიული ცივილიზაცია. და აკონად მოიაზრებენ, ხო, აი ამ შუამდინარულში სიბრძნეს მოიაზრებენ კაცობრიული ცივილიზაციის სიბრძნეს. და ჩვენმა ჯგუფმა იბერიულმა რა ამოცანა დაისახა, იცი რომ აი უკუსულით წავსულიყავით და დღეს გასაიდუმლოებულია ის წმინდა წიგნები, გილგამეში რო არის მოცემული ის საოცარი მსოფლმხედველობა. გასაიდუმლოებულია, იმიტომ რომ სამყარო მაპატიეთ ღორებს, მარგალიტ, სარუყრის და ყველაფერი დაცემასთან ერთად საიდუმლოვდება. საიდუმლოა დღეს ის ყველაფერი, რაც ბიბლიაში წერია, ძველშიც და ახალშიც. თუ გინდა რომ ამ საიდუმლოს მიაგნო, ფესვების ენა უნდა გაიხსენო. აი სუფიებმა რომ დაიწყეს საუბარი და რუსთაველის ვეფხისტყაოსანში რო გაცხადდა და რომელიც ჯერ წაკითხული არა გვაქვს, იმიტომ რომ ისიც ფოთლების და ტოტების ენაზე წავიკითხეთ. და აი ჩემი ჯგუფი მაპატიეთ, რომ სარგებლობთ ამ სიტუაციით და ერთგვარ წარდგინებას ვაკეთებ ჩემი ჯგუფისას და როგორი ოცნებაა უკვე ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები გვაქვს აი ამ უკუსლის სიღრმისაკენ სვლა, იგივეა რაც ზევით წახვიდე სულიერებაში. თუ თქვენი ტელეკომპანია მოგცემდა იმ საშუალებას, რომ ხანდახან მაინც დავლაპარაკებოდით ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს კვლევებზე, ჩვენს მიგნებებზე, როგორ წავიკითხოთ ეს წმინდა წიგნი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც შეგდებს და გეტყვით რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს წიგნი არის ადამიანის სულის განვითარებაზე წიგნი. და იქ რომ პერსონაჟები არიან ბიბლიური პერსონაჟები, ადამიანი, კაინი, აბელი, აბრაამი, ისააკი, სულ ყველა არის ის საფეხურები, რომელიც ადამიანმა თავის სულიერ განვითარებაში უნდა გაიაროს. ვიდრე ერთ მშვენიერ დღეს არ დაიბადება ქრისტე შენში. და რას ნიშნავს დაიბადება ქრისტე? თუ ამისი საშუალება გვექნება დრო და დრო შევხვდეთ საზოგადოებას, წინასწარ ძალიან დიდ მადლობას მოახსენებ თქვენს ძვირფას ტელეკომპანია იმედს და ნახეთ რა გქვიათ. იმედი არის შემოკარგებო, მაგრამ იქამდე მისვლა საჭირო. კი ბატონო, უბრალოდ ამ შემთხვევაში თუ გავითვალისწინებთ თქვა ჩვენ საზოგადოებას, ამ საზოგადოების თუნდაც უმეტესობა შეიძლება წარმოდგენილია როგორც ქრისტიანი, მაგრამ არსებობენ ჩვენ საზოგადოების სხვადასხვა ფარისევნები. არა, სხვადასხვა სარწმუნოების წარმომადგენლები. შესაბამისად ჩვენ არა, ჩვენ ხა ვილაპარაკოთ სიტყვაზე თანამედროვეობაზე, იმ ტრადიციებზე, რაც კულტურული ტრადიციაა და შეიძლება ვიღაცისთვის ადაწესები რაღაც ქრისტიანობასთან იყოს დაკავშირებული, ვიღაცისთვის სხვა სარწმუნოებასთან, მაგრამ აი რა გვაერთიანებს თუნდაც აი მარადიული ღირებულებები გვაერთიანებს აბსოლუტურად ყველა რელიგიის წარმომადგენელს. კი ბატონო. ჩვენ კონკრეტულად ჩვენს ქვეყანაში რა გვაერთიანებს? ჩვენ ტრადიციაში. აი ხშირად არის ხოლმე დისკუსია, რომ იმდენად აზელილია სიმართლე, იმდენად აზელილია რაღაცა მდგომარეობები ისინი ესენი, რომ არის ხოლმე ესეთი მოსაზრება, რომ ვერ პოულობთ საერთოდ ვერაფერში. სუ
რაღაცა გაჩდება აზრი იმის საპირისპირო და რაღაც კუთხით აი საზოგადოება ვერ თანხმდება რაღაცაზე და არის ხოლმე ესეთი კითხვა რომ არსებობს რამე რაზეც თანხმდება ის ირგვლივად შეიძლება გაერთიანდეთ ხო ის ირგვლივად შეიძლება გავერთიანდეთ ყველა რა იმ შეხედულების ამ შეხედულების იმ წამსის თუ ამ წამსის კიდე თუნდაც ტრადიციების კუთხით თუნდაც ისტორიული კუთხით არის რამე რაზეც აი შენთვის პირადად არის ეგეთი დაკვირვება რის გარშემო აი ყველა ვამბობთ რომ კი კი არის ნუ რა თქმა უნდა მაგას მთელი ცხოვრება ვაკვირდები იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ერთიანობის პრობლემა და ერთობის პრობლემა გვაქვს არამხოლოდ და მეცაც ვიტყოდი ნაკლებად გვაქვს მაინდამაინც თქვათ ეთნიკური ნიშნით ან რელიგიური ნიშნით ან რასობრივი ან რაღაცა სხვა ნიშნით ეს არ არის ჩვენ შემთხვევაში სხვა ქვეყანა შეიძლება ეს იყოს თავარი გამხლეჩავი საზოგადოების ჩვენთან ეს არ არის თავარი გამხლეჩავი საზოგადოების აქაც არის სხვადასხვა პრობლემები მაგრამ ჩვენ ახლა შეიძლება ქართული წარმოშობის ქრისტიანი თეთრკანიანი რა ვიცი ყველაფერში იდენტური ადამიანები ისე გადაეკიდონ ერთმანეთს და ისე სამწუხარო სასიცოცხლოდ გავიმეტოთ ერთმანეთი რომ იქ არანაირი მნიშვნელობა არ ქონდა ზუსტად აი ამ ნიშანთვისებებს სინამდვილეში ის რაც უნდა გვაერთიანებდეს ხო ნუ რა თქმა უნდა ეს მარადიული ღირებულება ეს არის რაღაც სიყვარული ერთმანეთის მოყვასის ეს არის რაღაც მაგრამ თუ თქვათ აი რაღაც კანონის ენაზე გადმოთარგმნით, რაც შეიძლება უფრო პრაქტიკულ ენაზე თუ გადმოთარგმნით, თქვა ამას ღირებულებით ნაწილს თუ თავს დავანებებთ, იმიტომ რომ ეს ისედაც უკდავია, ხო? ეს არის დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მიმართ. ეს არის პირველ რიგში არასწორად გაგებული პატრიოტიზმი, რომელიც იწევს იმას, რომ ჩვენ ვერ მატებთ ამ ქვეყანას ვერაფერს კარგს და საბოლოო ჯამში როგორც ქალბატონმა ელდინომ აღნიშნა ყოველას სათავისოს გატანა უნდა საბოლოო ყოველას უნდა რომ თავისი ლელო დადოს და არა ის რომ გუნდური თამაში ვითამაშოთ ხო აი ეს იდენტობა ჩვენი ქვეყნის მიმართ სინამდვილეში არ გვაქვს სინამდვილეში პატრიოტები არ ვართ და ჩვენი პატრიოტიზმი გამოიხატება იმაში რომ სადღაცა სადღეგრძელო დავლიოთ სადღაცა დევალვაცია მაგრამ ხადია კი რა თქმა უნდა სადღაცა ვიყვიროთ რომ აა ქართველები ვართ და ვიღაცა ცემოთ ან ყველაზე მაგარ შემთხვევაში აი რაღაცა სპორტული თუ შედგება რაიმე მოვლენა იქ აი დავამტკიცეთ რომ ქართველები მაგრები ვართ და სხვისი შრომა ოფლით მოპოვებული წარმატებით მერე ყველანი ამაყები ვართ ხოლმე. მაგრამ ეს რომ ყოველდღიურობაში გადმოვიტანოთ და ვიგრძნოთ პასუხისგებლობა ერთმანეთის მიმართ. ვიგრძნოთ რომ სადღაც ჩემგან შეიძლება ძალიან შორს აი საქართველოში გულისხმობ რა თქვა მე თბილისში ვცხოვრობ მაგრამ სვანეთში ბავშვი რო შიმშილობს ჩემი პრობლემაა ის და ამის კიდე უფრო მაღალი საფეხურია იმის გააზრება რომ აფრიკაში რო ბავშვი შიმშილობს ისაც შეიძლება ჩემი პრობლემა იყოს მაგრამ მოდი ჯერ საქართველოში ჩავჯდე საქართველოს ფარგლებში დავრჩეთ ხო იმის გააზრება რომ მე რო რაღაცა მაში აი ეხლა ხანს იყო გავრცელდა ვიდეო ვანდალური ფაქტების როდესაც აღდგენილ სკვერებს, პარკებს და სხვადასხვა ადგილებს უბრალოდ აფუჭებ, ხო, გამეტებ, უმიზეზოთ, ხო, უბრალოდ მიდიხარ და აფუჭებ საბავშვო მოედანს. წარმოუდგენელი. სადაც ბავშვებმა უნდა ითამაშონ, აიწონა, დაიწონა, ხო? აი ამას რა ეთნიკური ან რა რასობრივი საფუძველი შეიძლება ჰქონდეს, ხო? ეს არის უპასუხისმგებლობა საკუთარი ქვეყნის მიმართ, საკუთარი საზოგადოების მიმართ და აბსოლუტურად არ ქონა იმ შეგრძნების, რომ ეს არის საერთო, ეს არის რაღაცა ჩვენი საერთო პასუხისმგებლობა, რომ შენი შვილები გაიზრდებიან იქ, შენ დაბერდები იმ ადგილას, შენ ყველა გავივლით ამ ციკლს რაღაცას და ყველა მერთმანეთს. აი ეს ერთიანობის შეგრძნება არ არსებობს და ეს აი სახება მაგალითი იყოს ეს მაგრამ აი სიმციმის ჩართვა რა მოძრაობის დროს დაწყებული ასეთი პატარა მაგალითები და კი აი სანამ აი ეგ პრობლემა არ მოგვარდება აი ვფიქრობ რომ აი ეგ რომ მოგვარდება აი რო ისწავლიან ადამიანები ჩვენ საზოგადოებაში სიმციფეს ჩართვას და ისე გადასვლას ერთი მხრიდან მეორე მხარეზე მე მგონი მაშინ არა გლობალური პრობლემები რაღაც ძალიან მარტივ რაღაცაში აისახება ხოლმე ეგაც იმითი ჩაჩაკუჩით და შეშით და ამბით ხო ანუ ჩვენ აი ძალიან საინტერესოა
Mustafa Kemal Atatürk-ის მაგალითი, რაც მან განახორციელა თავის დროზე თურქეთში. Როდესაც თურქეთი იყო ისეთი ძლიერი ისლამისტური სახელმწიფო, მკაცრი საკმაოდ, საკმაოდ ძლიერი ადათწესებით და ძალიან რთულად სამართავი სამოქალაქო საზოგადოება იყო, ასე ვთქვათ, და ისეთი რეფორმები გაატარა, მათ შორის ენასთან დაკავშირებით, მათ შორის სხვა საკითხებთან დაკავშირებით, რომ ადამიანებს პირველ საკითხად დაუსახა სამოქალაქო თვითშეგნების ამაღლება. და აი დღემდე ვთქვათ, შეიძლება უკეთესი მაგალითებიც იყოს, მაგრამ ჩვენთან ყველაზე ახლოს მაგალითად ეს მაგალითია განსხვავება, რომ დავინახოთ ვთქვათ აი თუნდაც ოსმალეთის იმპერიასა და დღევანდელ თურქეთს შორის, რომელშიც აი სამოქალაქო ურთიერთგატანა და არა მხოლოდ ეს სიტყვის დონეზე ურთიერთგატანა, ძალიან მაღალ დონეზე აქვთ. და ჩვენ ბოლომდე ვერ ვახერხებთ შევიგნოთ აი სამ ჩვენი სახელმწიფოს ჩვენი დამოკიდებულება ჩვენი სახელმწიფოს მიმართ და საბოლოო ჯამში ვიქსაქსებით, თითოკაცდებით და საბოლოო ჯამში ვცდილობთ, რომ რაღაცა აი ესე მივაღწიოთ წარმატებას და არა ის, რომ ერთიანად ვიმუშაოთ, ერთ გუნდად ვიმუშაოთ და ერთად მიაღწიოთ ქვეყანამ წარმატებას, რაც ჩვენ დაგვებრუნდება. სამწუხაროდ რო აღარ დაგვრჩა დიდი მადლობა სტუმრობისთვის. და ხო, ნუ როგორც თავიდან დავიწყე. ერთ სიტყვას ვიკითხე. კი ბატონო, თუ შეიძლება, რომ აი სწორად აღნიშნა სანდრომ ძალიან, რომ თვითშეგნებაში გვაქვს ძალიან ცუდად საქმე, მაგრამ ეს თვითშეგნება თავისით არ იბადება. იცით რა, ან უნდა იყოს ძალიან კანონმორჩილი და კანონი კანონობდეს სახელმწიფოში, ან უნდა აღზრდის სისტემა ააგო ისე, რომ მომავალ თაობას ხალხო ყველაფერი უნდა ასწავლო. მორალური კანონი უნდა იყოს შინაგანი და ის, რაც მართავს. რასაც ასწავლი, აი ის უნდა ასწავლო, რაზეც ახლა ჩვენ ლაპარაკობდით. გაუკუღმართებული კი არა, ნამდვილი ფესვში და არა მისი სუროგატი და აქ გარღვევა გვაქვს, აღზრდაში გარღვევა გვაქვს, კანონმორჩილებაში გარღვევა გვაქვს. მაშინ რანაირად უნდა იყოს მორალური და ზნეობრივი ქვეყანა, გეკითხებით? უნდა იყოს. უნდა იყოს და ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ. თავის არაფერი არ ხდება ძვირფასებო. ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენ ქართველებმა და ნაცვლად იმისა, რომ აი ყოველ წუთში ყველა ტელევიზიაში კულინარიის ზეიმი, ამისი ზეიმი, მოდით რა, აზრის ზეიმი დაამკვიდრეთ, არ შეიძლება. აზრის ზეიმი. შემოვიტანოთ აზრის ზეიმი. აი ჩვენ ახლა 125 წუთი აღარ ამკვიდრებს. აი დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა იმ საზოგადოებას, რომელიც ჩვენ გვისმენ და მე არც კი მივესალმე ჩვენს მსმენელს და ახლა გამარჯობა. სანდროს მაგას ამკვიდროს ხოლმე. სანდროს მაგას ამკვიდროს ხოლმე თავისი გადაცემები განსაკუთრებით ახალ თაობას. მადლობა მე. რომელსაც ჩვენ სულ მოგვიყურებთ. ძალიან დიდი მადლობა.